განვლილი სავაჭრო სესია ისევე როგორც ფაქტობრივად განვლილი კვირა ამერიკული ბირჟებისათვის ძალზე დადებითი აღმოჩნდა საშუალოდ ვიხილეთ. 9.5%-იანი ზრდა და უკვე ერთვიან პერიოდში თითქმის 7%-იან ზრდას ხედავთ ძირითად ინდექსებთან მიმართებით. ამ ყველაფრის ფონზეპ კი S&P 500-ის, Nasdaq-ისა და Dow Jones-ის შეფასება არის გაზრდილი რეკორდულ ნიშნულამდე, მატება ამ წუთებში ზრდება, კონკრეტულად S&P 500-ის შემთხვევაში ზრდის მაჩვენებელი არის 0.21%. Dow Jones-ის ინდუსტრიული ინდექსი 0.60%-ით არის გაზრდილი, ხოლო Nasdaq-თან მიმართებით მატების მაჩვენებელი შეადგენს 0.30%. ვითარება ნამდვილად დადებითია და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამერიკაში არსებული ნარატივი და ასე ვთქვათ, დამოკიდებულება ევროპელ ინვესტორებსაც არის გადმოსული, რადგანაც ევროპაშიც ძირითად ინდექსის ღირებულება საკმაოდ კვეთრად 1.24%-ით არის გაზრდილი. ვითარება გაცილებით უკეთესია აზიის რეგიონში, სადაც მოგეხსენებათ ჩინეთმა ისეთი მასშტაბური ეკონომიკური ზრდის წამახალისებელი გეგმა წარადგინა, რომ ამ ყველაფერმა გამოიწვია შანხაის კომპოზიტური ინდექსის დამატებით 3.61%-იანი ზრდა და საერთოდაც ერთკვირიან პერიოდში შანხაის ინდექსის მატება უკვე ლამის 10%-ს აღწევს. ასევე პოზიტიური ტენდენცია არის იაპონიაში, სადაც Nikkei-ის ინდექსის ღირებულება თითქმის 2.78%-ით არის გაზრდილი. მოკლედ, ამჟამად ვხედავთ, რომ სოფლოს ყველა ძირითადი საფონდო ინდექსი იზრდება, თანაც ძალიან მკვეთრად ამერიკის შემთხვევაში კი საერთოდაც იგი რეკორდულ ნიშნულზეა. გადავინაცვლოთ ენერგეტიკულ ბირჟაზე, აქ გვაქვს კორექცია, საშუალოდ 3%-ის ფარგლებში ნავთობთან მიმართებით. როგორც ხედავთ, Brent-ის ფასი 71.5-ია, ხოლო WTI დაახლოებით $77.58 ივაჭრება. ერთვეში კლება არის 10%. ის საშუალოდ ერთლიან პერიოდში კი თითქმის 23%, ანუ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში ნავთობი გაიაფებულია, თანაც საკმაოდ საგრძნობლად. ასევე შემცირებული არის რუსული ნავთობის ღირებულებაც, როგორც ხედავთ, ურალი ამჟამად ივაჭრება $79. ბუნებრივ აირთან მიმართების ცვლილებები მინიმალური იყო დღის განმავლობაში და როგორც ხედავთ, იგი ინარჩუნებს 27.5 ევროიან ნიშნულს მეგავატ-საათზე, ხოლო ცვლილებები არ გვაკლდა ოქროსთან მიმართებით, რომელიც დამატებით $11-ით გაძვირდა და ამჟამად უნცია მეტალის ფასი შეადგენს რეკორდულ $2667. ეს არის ერთკვირაში 3%-ით, ერთვეში ლამის 6%, ხოლო ერთლიან პერიოდში კოლოსალური 42%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. ვერცხლთან მიმართებითაც გვაქვს ფაქტობრივად ანალოგიური შედეგი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2024 წელი ოქროსა და ვერცხლის არსებობის, ანუ ლამის 7000 წლიანი ისტორიაში არის საუკეთესო წელიწადი, თუკი მის შედეგებს დავაკვირდებით ფინანსურად გამოხატულებაში. ფენომენალური შედეგი გვაქვს, ამ შედეგს კი განაპირობებს გლობალური გეოპოლიტიკური რისკების ზრდა და დღეისათვის სოფლიოში არსებული მაკროეკონომიკური ვითარება, რომელსაც ოქროს ინვესტორები ძალზედ პოზიტიურად იღებენ. ასევე აღმასვლა გვაქვს კრიპტო ბირჟაზეც. 2.5%-ის ფარგლებში არის ინდუსტრიის საერთო შეფასება გაზრდილი, იგი ამჟამად შეადგენს $2.90 ტრილიონს. ბიტკოინი, როგორც ხედავთ, 35.400-ად ივაჭრება, ეთერიუმის ფასი კი $2600 შეადგენს. მატება საშუალოდ არის 2.5%-ის ფარგლებში. ამ ყველაფრის ფონზე კაპიტალიზაცია ბიტკოინისა მიაღწია $1.92 ტრილიონს, ეთერიუმი კი $320 მილიარდად არის ბირჟაზე შეფასებული. მატება, როგორც ხედავთ, თითქმის ყველა ძირითად ბირჟაზე ხვდება, ხოლო ერთადერთი ნეგატიური ამბავი, რომელსაც დღეს გაგაცნობთ, არის ის, რომ ეროვნული ვალუტა ამერიკულ დოლართან მიმართებით კიდევ ერთხელ გაუფასურდა და კურსმა შეადგინა, როგორც ხედავთ, ფაქტობრივად 2.73. ევროს გასვლითი კურსი არის 3.04, ხოლო სტერლინგის გასვლითი კურსი 3.74-ს შეადგინა.